ამერიკული ვოიაჟის შემდეგ ოლეგ ტიმჩენკო კვლავ თბილისშია. Უამრავმა ადამიანმა მისი ნამუშევრები 27 ოქტომბერს ნიუ-იორკის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ ინ-არტ გალერეაში იხილა. Ტილოები, რომლებიც ძირითადად საცირკო ეპიზოდებს ასახავს, ამერიკელი დამთვალიერებლის ყურადღებას კიდევ ერთი კვირის მანძილზე მიიქცევს. ძალიან ხანგრძლივი ვარ მაგ გამოფენით, იმიტომ რომ ჯერთი ხალხს ძალიან მოეწონა იქ თვითონ გალერისტებს ვინც გააკეთე ინ-არტ გალერეა ძალიან ისეთი ხანგრძლივი დარჩა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი გახსნაზე ძალიან დიდი კაი კონტაქტები მოხდა, რა თქმა უნდა, ბევრი გავიცანი ხალხი ძალიან საინტერესო და მე მგონი ეს კიდე გაგრძელდება. ახალი ნამუშევრების სერიაზე მუშაობა ამერიკიდან დაბრუნებისთანავე დაიწყო. მას შემდეგ, რაც გალერისტმა დედიკაბულია ოლეგ ტიმჩენკოს ერთ-ერთი ნამუშევარი ნახა, ხატვარს ახალი ტილოების შექმნის იდეა მიეწოდა. ტილო სახელწოდებით კოცნა ამერიკაში გასაგზავნის სურათების სიიდან გაქრა და ახლა გალა გალერეაში ინახება. ტიმჩენკოს ახალი ნამუშევრები, რომლებიც არტისტერიუმის ფარგლებში დღეს გალა გალერეაში გამოიფინება, პოპ-არტის ნიმუშებს წარმოადგენს. პრიალა, ასე ქვია გამოფენას. ყველა ნამუშევარი ჟურნალის გარეკანის იმიტაციაა. სამუშაო ხდათ მხატვარმა ვოგი აირჩია. ვფიქრობ, ეს კიდევ ერთხელ ხას უსვავს მის აი ამ მიდგომას თავის მიმართ, საერთოდ ხელოვნების მიმართ, მის გახსნილობას, მის სიახლისადმი გახსნილობას და ვფიქრობ, ეს კიდევ ერთ-ერთი რაც ახალი და საინტერესო მოვლენა იქნება მის შემოქმედებაში და საერთოდ ქართულ არტისექსაში. ყველა ნამუშევარში იგრძნობა მხატვრის ირონია არტის, პოპულარობის და რომანტიზმის მიმართ. ტილოებზე ოლეგ ტიმჩენკომ ავტოპორტრეტთან ერთად მეგობრებიც დახატა და ცოტა ხნით გლამურული ჟურნალის გარეკანზე მათთან ერთად მოექცა. ეს ისეთი ცოტა ირონიულიც არის, თვით ირონიაც არის, ცოტა შეიძლება სასაცილოც იყოს, შეიძლება არც ისე სასაცილო, მაგრამ აი ეს მეგობრები, იმიტომ რომ რადგან გამოფენაც ისეთია პოპ, ხო? აი ესენსაი ისე ვითამაშეთ, ვიდრე ჩვენს პოპულარულები ვარ ძალიან და ამიტომ მინდოდა რომ უახლოესი ხალხი ყოფილიყო. საგანგებოდ ეს პროექტი ავტორმა შეასრულა არტისტერიუმი 4-ისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალი. ჩამოდიან უამრავი მხატვრები და კურატორები, ხვალ ველოდებით ძალიან ბევრს სტუმრებს, რომელთაც აინტერესებს თუ როგორ ვითარდება თანამედროვე ხელოვნება საქართველოში. გამოფენილ ნამუშევრებს ახლა მხოლოდ რამდენიმე შტრიხი აკლია იმისთვის, რომ გლამურული ჟურნალის გარეკანის სახე მიიღოს. არტისტერიუმის ფარგლებში ოლეგ ტიმჩენკოს პრიალა ნამუშევრები გალა გალერეას სივრცეში 18 ნოემბრამდე დარჩება.